Ჩვენ დაბრუნდით, მეგობრებო, ეთერშია კომუნიკატორი, როგორც გითხარით, ჩვენი თემა არის პროექტი, შემოდგომის ლექციები და ჩვენი სტუმარია ტექნიკური მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ქალბატონი ქეთევან კოტეტიშვილი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის კომუნიკატორში. მადლობას მოგახსენებ მოწვევისათვის. Ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, სადაც ბოლოს ასეთი ფრაზა იყო, რომ 10 წლის წინ დაიწყო ეს პროექტი. როგორ გაჩნდა ამ პროექტის იდეა და ვინ იყო ინიციატორი, თქვა, ქართული თუ გერმანული? პროექტის იდეა გაჩნდა 2004 წლიდან, ქართული სამეცნიერო ხიდის იდეა. ინიციატორები იყვნენ ძირითადად გერმანიიდან, ეს იყო ჩვენი თანამემამულე, ტექნიკის მეცნიერებათა დოქტორი ანდრო კაჭარავა, რომელიც მოღვაწეობს იულიხის სამეცნიერო კვლევით ცენტრში, ბირთვული ფიზიკის ინსტიტუტში, და ჰანს შტროერი, რომელიც არის ამავე ინსტიტუტის დირექტორი. ისინი აქტიურად ჩამოდიოდნენ საქართველოში, ყოველ ორ წელიწადში ერთხელ მართებოდა კონფერენციები და აი უკვე 2012 წელს გადაწყდა, რომ ჩატარებულიყო შემოდგომის ლექციები თბილისში. მხარე, გერმანული მხარე არის იულიხის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. რა მნიშვნელობის და რა ღირებულების დაწესებულებაა ეს, ასე ვთქვათ, მსოფლიო სამეცნიერო კონტექსტში, ხო? აი რა მიმართულებებზე მუშაობთ? მოგახსენებთ, ეს არის ერთ-ერთი უდიდესი სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, რომელიც მოიცავს რამოდენიმე ძალიან დიდ ინსტიტუტს. ეს არის ბირთვული ფიზიკის ინსტიტუტი, ნეირომედიცინის ინსტიტუტი, ელექტრონიკის, კლიმატის კონტროლის, ნანოტექნოლოგიების ინსტიტუტები. მისი მნიშვნელობა ძალიან დიდია. ის არის იგივე რანგის, როგორიც არის რუსეთში დუბნა, იაპონიაში კეკი, შვეიცარიაში ცერნი. აი ეს მსოფლიოში 4 ესეთი უდიდესი ცენტრი არსებობს და ჩვენ ესეთი აქტიური თანამშრომლობა გვაქვს იულიხის სამეცნიერო კვლევით ცენტრთან. ქალბატონ ქეთევან, რომ ვისაუბროთ აი ჩვენ მხარეზე, რას ნიშნავს ეს გრძელვადიანად, ანუ აი ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში რას ნიშნავს ეს ჩვენთვის ქართული სამეცნიერო კვლევის კუთხით, ქართულ სტუდენტებს რისი შესაძლებლობა მიეცემათ კონკრეტულად და ვინ იქნებიან ჩართული ამ პროექტში? ეხლა ამ პროექტში ჩართულები არიან ქართველი სტუდენტები. ლექციებს ძირითადად ჩამოდიან და კითხულობენ იულიხის სამეცნიერო კვლევითი ცენტრიდან. არის ეს მხოლოდ ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები თუ სხვა უნივერსიტეტის სტუდენტები? ეს თვითონ პროექტი შემოდგომის ლექციები თბილისში არის ტექნიკური უნივერსიტეტის პროექტი. ძალიან დიდი მხარდაჭერა გამოგვიცხადა ამაში რექტორმა არჩილ ტრანგიშვილმა. და თვითონ აი ამ პროექტში ჩართულები არიან სტუდენტები როგორც ტექნიკური უნივერსიტეტიდან, ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. წელს ყავდა სტუდენტები აგრარული უნივერსიტეტიდან, იყო 5 სტუდენტი. 5 სტუდენტი იყო სკოლიდან, კომაროვის სკოლიდან და ბაქსუდის საერთაშორისო სკოლიდან იყვნენ. და პირველი შემოდგომის ლექციები რომ იყო, მაშინვე ამ სკოლამ მიიღო საერთაშორისო ხასიათი, ყავდა სტუდენტები გერმანიიდან, იტალიიდან და ეს არ არის მარტო ბაკალავრებზე გათვლილი, ეს არის საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამები. ანუ მე როგორც გავიგე, რამდენიმე უნივერსიტეტი დაავასახელეთ ქართული მხრიდან, ანუ ასე ვთქვათ, კონსორციუმი. შეუძლია თქვათ, დაინტერესს არ სწავლობ თქვათ ამ დასახელებულ უნივერსიტეტში, გარე პირს ან მოსწავლეს ჩაერთოს ამ პროექტში, თუ სურვილია, აი რა როგორ ხდება ხოლმე, რა ვებგვერდზე შევავსო აპლიკაცია თუ კონკურსია თუ როგორ? როდესაც ხდება შემოდგომის ლექციების გამოცხადება, მოსამზადებელი პერიოდი მოიცავს ერთ წელიწადს, ანუ ერთი წლით ადრე სავარაუდოდ ხდება დაზუსტება, რომელი ლექტორები ჩამოდიან, მოგეხსენებათ რა თემები იქნება, რა თქმა უნდა ეს აუცილებლად გათვლილია, იმიტომ რომ ეს გათვლილი არის ქართველი სტუდენტების ინტერესთა სფეროზე, რა ინტერესთა სფერო გააჩნიათ ამ სტუდენტებს. ასევე დამოკიდებულია იმაზე, გერმანელ მეცნიერებს როდის შეუძლიათ რომ ჩაატარონ ეს ლექციები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ უმეტესი აი ამ ლექტორების არიან კვლევითი ცენტრის დირექტორები. და აქედან გამომდინარე ასეთი წარმომადგენლობითი დელეგაციის ერთად შეკრება დაახლოებით ერთ ორ კვირაში ცოტა ძნელია. ამიტომ მოსამზადებელი სამუშაოები მოიცავს დაახლოებით ერთ წელიწადს. ამის მერე ხდება ცხადება ოფიციალურად ტექნიკური უნივერსიტეტის ვებგვერდზე, რომ არის ლექციები ქართულად, ინგლისურ ენებზეც და შესაბამისად უკვე ეს ხდება კონკურსის წესით სტუდენტების არჩევა. ანუ დასწრება თავისუფალი არ არის, უნდა თავისუფალი ნამდვილად არ არის. სტუდენტები აგზავნიან CV-ს, ეს CV განიხილება, ხდება გასაუბრება სტუდენტებთან და ამის შემდეგ ხდება უკვე სამუშაოენა ინგლისურია თუ? სამუშაოენა ინგლისურია. ინგლისური. მიუხედავად იმისა, რომ გერმანელები არიან, სამუშაოენა. და რა კრიტერიუმებით არჩევთ თქვენთვის ყველაზე საინტერესო მონაწილეები? ყველაზე საინტერესო ჯერ ერთი სტუდენტს უნდა ჰქონდეს მოტივაცია, რომ
რომ დაესწროს აი ამ ლექციებს. Უნდა კონდეს გარკვეული ცოდნის დონე, იმისათვის რომ გაიგოს ლექციები ინგლისურ ენაზე. Რა თქმა უნდა, ენა უნდა იცოდეს, რომ კომუნიკაციის საშუალება ქონდეს ლექტორებთან, იმიტომ რომ აი ამ ლექციების მერე ხდება უშუალოდ ლექტორების მიერ, იულიხის წარმომადგენლების მიერ, სტუდენტების არჩევა და იულიხში სტაჟირებაზე წაყვანა. Რა მიმართულებებში იჩენს ინტერესს თქვა ქართული ახალგაზრდა? ძირითადად ეს არის ბირთვული ფიზიკა, სამედიცინო ფიზიკა და ეხა სულ თანამედროვე ბირთვული ფიზიკა მედიცინაში. მედიცინაში, ხო. კი, ბირთვული ფიზიკა მედიცინაში. პირველი შემოდგომის ლექციები ჩვენ ქონდა ბირთვული ფიზიკა ცალკე და სამედიცინო ფიზიკა ცალკე. ეხლა პრიორიტეტებიდან გამომდინარე, ეს არის ბირთვული ფიზიკა მედიცინაში. Ანუ ყოველ წელს შემოდგომაზე ეს 10 წელი აღარ გრძელდება. Არა, ყოველ წელს არა. Ეს 2013 წელს იყო პირველი შემოდგომის ლექციები თბილისში, წელს არის მეორე საერთაშორისო სკოლა. ეს წელიწადი მხოლოდ მომზადებას უნდა ჯერ როგორც. Მაგრამ ყოველ ლუდ წელიწადში, ვთქვა 2004-ში, 2006-ში, 2008-ში, 8-ში სამწუხაროდ არ იყო გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ ზაფხულობით არის ხოლმე და აი ამ ომის გამო ჩაიშალა. 10-ში, 12-ში ეს კონფერენციები ტარდება. შარშენას ქონდა ასეთივე კონფერენცია, ეს იყო 10 წლის თავისადმი მიძღული ძალიან დიდი კონფერენცია, რომელშიც 70-ზე მეტი მეცნიერი მონაწილეობდა სხვადასხვა ქვეყნიდან. Მე მაინტერესებს აქ სიუჟეტში იყო თქვამი, რომ გერმანელები არიან დაინტერესებული იმ რესურსით, რომელიც აქ არსებობს და მიყვავს. აი, რამ ბევრი წაიყვანეს? საკმაოდ ბევრი სტუდენტი მიდის, ეს არის სტაჟირებები, ოფიციალური სტაჟირება, რომელსაც სრულად აფინანსებს გერმანული მხარე და ეს სტაჟირება გრძელდება ხან ერთი თვე, ხან ორი თვე, ხან სამი თვე, აი ასე. Და რაც შეეხება პროგრამას, ეს არის საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამა, რომელსაც აფინანსებს იულიხის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი და რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი. აი ამ პროგრამის ფარგლებში სავსებით თავისუფლად შეუძლია აპლიკანტს შეავსოს და განაცხადოს სურვილი, რომ წავიდეს იულიხის სამეცნიერო კვლევითი ცენტრში. მაგისტრანტებს საშუალება აქვთ 8-თვიანი სტაჟირება გაიარა, ამას ჰქვია უკვე მასტერ თეზისის გაკეთება. რაც შეეხება დოქტორანტებს, ეს არის 3 წელი, მათ შეუძლიათ სრულად იყონ იქ. ამ ეტაპზე საქართველოდან არის 10 დოქტორანტი იქ, რომელიც სადისერტაციო ნამუშევარზე მასტერ თეზისს აკეთებს და ასევე 4 მაგისტრანტი. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი აქვს თქვენს პროექტს, რომელიც არის smart ლაბორატორიები. ჩვენ ნახეთ სიუჟეტში, სამწუხაროდ ცოტა დრო გრჩება და მინდა აუცილებლად მოვასწროთ აი ამ ლაბორატორიების შესახებ, ვისაუბროთ, სად იქნება ეს ლაბორატორიები, ვისთვის იქნება და რა უახლესი ტექნიკით იქნება. ეს ლაბორატორიები გათვალისწინებული არის ძირითადად იმ მეცნიერებისთვის, რომლებმაც იულიხში გაიარეს სტაჟირება, შემდეგ სამაგისტრო ნაშრომი, სადოქტორო ნაშრომი. ერთ-ერთი სიუჟეტი თქვენთან იყო უკვე, ეს იყო დავით მჭედლიშვილი, რომელმაც იქ დაიცვა დისერტაცია და უნდა დაბრუნდეს საქართველოში. აი ამ ქართულ-გერმანული სამეცნიერო ხიდის იდეა სწორედ ის არის, რომ ეს დოქტორანტები აუცილებლად უნდა დაბრუნდეს საქართველოში და თავიანთი ცოდნა მოახმარონ საქართველოს. აქ უნდა გამოიყენონ. რა თქმა უნდა, ლაბორატორია, რომელიც იქნება შეძენილი ამისთვის, იქნება გერმანული მხარის დახმარებით და ასევე ქართული მხარის დახმარებითაც. რუსთაველის სამეცნიერო ფონდი ძალიან დიდ მხარდაჭერას გვიცხადებს ამაში. Smart EDM ლაბორატორია პირველი ეტაპი არის, 2017-ში გაიხსნება. 2018-ისთვის გეგმავთ უკვე ტექნიკურ უნივერსიტეტში ეს იქნება Smart MRI ლაბი და გათვალისწინებულია კიდე Smart Nano ლაბიც ასევე, რომ გაკეთდეს საქართველოში. ეს იქნება უახლესი ტექნოლოგიით აღჭურვილი ლაბორატორიები, რომელშიც არა მარტო გერმანიდან დაბრუნებულები, არამედ საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტებიც იმუშავებენ, ახალგაზრდა მეცნიერები. Ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ ამ პროექტს და რა თქმა უნდა, იმ ახალგაზრდებს, ვინც დაინტერესებულია, არა მეტად პერსპექტიული სფეროთი, რომელიც საკმაოდ მომავლის საქმეა. ნამდვილად. და იმედია გვეწვევით და ახალ სამეცნიერო გამარჯვებების შესახებ მოგვიყურებთ, ხო, ქართველი მეცნიერებს. აუცილებელი. დიდი მადლობა. გმადლობთ.